ცოტახნის წინ ცნობილი გახდა, რომ სოფელ დიცთან მიმდინარე პროცესებს აკვირდება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. გეოგრაფიის გაკვეთილი რუსეთის სამხედრო შენაერთებისგან შიდა ქართლში ერთთვიანი პაუზის შემდეგ ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევის პროცესი განახლდა. სამუშაო სოფელ დიცთან და ქარელის რაიონის სოფელ დვანთან მიმდინარეობს. ინფორმაცია საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ადასტურებენ და აცხადებენ, რომ ფაქ ჯენევის მოლაპარაკებების მორი გრაუნდზე განიხილავენ. ვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებთან და პოლიტიკოსების შეფასებები მართ არ დაშელია მოგიყვებათ. ეს გორის რაიონში მდებარე სოფელი დიცია. პირები რუსულ სამხედრო ფორმაში ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვართან სასაზღვრო ნაგებობებს ამონტაჟებენ. სოფლის მოსახლეობის ინფორმაციით, რუსი სამხედროები სოფელ დიცსა და ერევნს შორის ახალ გამყოფსელს ქმნიან. აი ეს საქონელი მივყავდა, შიშითა ვერ გადამირე კეიქით, აი ამან დადგანა და ღობავენ სუყელა იქარიან. საზღვარს გვივლებენ ჩვენ ბაღებში, სხვა არაფერი, რა უკვე გადმოიწიეს იმათაც აქეთა და იქიდან ინდოელები აქედან ესენი და აღარ გვედგომება ამ სოფელში. ზოგან 300 მეტრია, ზოგან 400 მეტრია გადმოწეული. ვერ გაიგებ, არ ვიცი, რაღაც რუკა უჭირავთ თავეთი და იმით ხემძვანელობენ, რა რუკა აქვთ, მეაზე არა ვარ. მაშინ როდესაც ეს სხვა სოფელია. აი ცოტა შორი და რო გადაიღოთ ჩანს, ეს სხვა სოფელია, ერედვის სხვა სოფელი. ჩვენ აქ ლაპარაკი გვაქვს ერედვისა და დიცის საზღვარზე, თორე მაგათ საზღვარი ხო? მაგათაც იციან, რომ აი ტუნელს იქით არის და იმაშია. ანალოგიური ვითარება ქარელის რაიონის სოფელ დვანშია. ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმაციით, ჯარისკაცებს მავთულ ხარტი აქამდეც ჰქონდათ გავლებული, თუმცა ამჯერად პერიმეტრს კინაბეტონის კონსტრუქციებით აშენებენ. ჩვენი სარწყავი არხი, რომელიც მიედინება და ნახევარ სოფელს წყავს, თითქმის შეკეთილია, რომ დაწყდეს, გამომშვები უკვე აღარავინ აღარ შეიძლება უკვე დარჩება. ვენახები გიხმება და ვი ვერაფერს ვერ ამუშავებ და რო რაღაცა იყოს, ან თქვა საქონელში იყო, ნახეში იყო, რო გადაგეპარო ზროხა და გაპატიმრებენ საზღვრის დარღვევის გულზე. საზღვრის გადატანის ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტროში ადასტურებენ. უწყებაში სამხედრო შენაერთების ქმედებას უკანონოს უწოდებენ და აცხადებენ, რომ საკითხი თვის ბოლოს დანიშნულ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრაზე იქნება განხილული. სამინისტრო აუცილებლად დააყენებს საკითხს 31 მაისის ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ჯგუფის შეხვედრებზე. ივნისის ბოლოს არის ჩანიშნული ჟენევის დისკუსიები და აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით აუცილებლად ვისაუბრებთ ჟენევის დისკუსიების ფორმატის ფარგლებშიც. განცხადებები პარლამენტშიც გაკეთდა. უმრავლესობის წევრები საოკუპაციო ჯარების ქმედებას გმობენ. მიუღებელია ეს ფაქტი და არის ფაქტიურად ყველა ღონე მისაღები საიმისო დიპლომატიური საერთაშორისო მეთოდებით, რომ შეჩერდეს დამატებით ოკუპაცია საქართველოს ტერიტორიების. მე ვიცი, რომ შესაბამისი სახელმწიფო დაწესებულებები ამ თემაზე მუშაობენ და ვფიქრობ, რომ რეაგირება იქნება ძალიან ადეკვატური იმისა, რასაც აკეთებენ საჩვენ საზღვრებთან მიმართებაში რუსული სახელმწიფო ამ შემთხვევაში. სოფელ დიცში განვითარებულ მოვლენებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია საქართველოში გამოეხმაურა. ადგილზე საპატრულო მანქანები გამოჩნდნენ. ფაქტი ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. საზღვრის გადმოტანის პროცესი 2 თვის წინ დაიწყო. მაშინ საჯარისო შენაერთებმა კონფლიქტის რეგიონში მავთულ ხარტები რამდენიმე ათეული მეტრით გადმოწიეს. ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ზოლი დაახლოებით 100 მეტრით გადმოიწია დღესაც.